ახლა ჩვენ გვსოვთ, დავიწყეთ და გვსოვთ რეზინას. ახლა მე გავაკეთებ ორი უკუღმა, ეს უკუღმავით. ორი წაღმა. აი ეს ორი უკუღმა. უკუღმა და წაღმა თვლები ვიცით უკვე. ეს არის ორი წაღმა. ორი უკუღმა. ყოველთვის გაითვალისწინეთ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, რომ აი ეს თავი და ბოლო თითო თვალი სათვალავში არ შეურიოთ, ეს იქსოვება პირდაპირ წავიდე და არც არ ითვლება, ხო ვიცით? რასაც არ უნდა ქსოვდეთ, რასახეც არ უნდა დააყენოთ, რასაც არ უნდა ხატავდეთ, ასე ვთქვათ, ნაქსოვზე, ხო? ეს ყოველთვის დაუმატეთ თავში და ბოლოში თითო თვალი, იმიტომ რომ სათვალავში არ არის. ახლა შემოვტრიალდით და აი გვაქვს ორი წაღმა, ორი უკუღმა. უკვე დავიწყეთ ჩვენ რეზინას ქსოვა. ამას რეზინას არ აქვს მნიშვნელობა, ახლა თუ რამე სპეციალურად ისეთ სახეს არ აყენებთ რაღაცას, ან ჟაკეტის ნაპირი არ არის, ან საყელო სადღაც, რეზინა წაღმა უკუღმა. ეხლა ეს შეგიძლიათ თქვენ ერთი წაღმა ერთი უკუღმა გააკეთოთ, ორი წაღმა ერთი უკუღმა, ნუ გემოვნებაზე. ახლა ეს მე საშუალოდ, რაც უფრო სტანდარტია და რაც უფრო გამოიყენება რეზინაში, გიძლიათ რამე სხვა სახეს გსოვდეთ რამეს და იქიდან ამოიღოთ და დააყენოთ ბავშვად რეზინად. უნდა იყოს, რაც თავარია, წაღმა უკუღმა ნაქსოვი, რომ არ დაგეგრიხოს და რომ ქსოვ არ გამოგეკიდოს უკან და არ გამოიდეს გორგოლა და არა ნაქსოვი. აი ასე მოყვები. რამ ხელასაც გინდა მოგსოვ ამ რეზინას, ეს თქვენ გემოვნებაზეა დამოკიდებული. გინდა მაღალს მოგსოვთ, გინდა უფრო დაბალს, აი ამას მოკლეს. აა შეხედეთ, ეხლა ეს აღარსად არ გარბის, აი დააკვირდით. ახლა შეხედეთ, ეს ერთი მხარე წაღმა, ერთი მხარე უკუღმა და აი მოგდევს თან რომ გსოვ. ახლა ეს ორი წაღმა, ორი უკუღმა ერთდროულად, აი ასე თავიდანვე და აი ეს აღარსად არ წავა. ახლა ეს შეგიძლია უკვე აქ გააგრძელო, ჩვეულებრივად აი ასე გადაგსო ერთ მხარეს წაღმას, დააყენებ და უშოთ რამეს სახეს, რაღაცას ქსო, აი აღარ მოქსო მე უკუღმას, სულ წაღმა მოქსო. რაღაც ფორმა გინდა გააკეთო და დააყენო, ხო? და უკვე აი ეს ხო გადაგსო ერთი წაღმა მთლიანად გადახვედი. აჰა, აღარსად არ წავა ეს ახლა და გააგრძელებ ქსოვას, რასაც გინდა, ეს დარჩება აი ასე და აი ასე აღარ დაიგრიხება და გორგოლ არ გამოვა და აღარ გამოგეკიდება ქსოვის დროს. ეს ერთი რეზინა და შეგიძლია შეცვალო გემოვნების მიხედვით, ზეღანოც თქვი მაგალითად. აი აქ მე მაქვს ერთი უკუღმა და ორი წაღმა, ასე მაქვს გაკეთებული. ახლა სადრა როგორ ერთი ციტყით, ეს რეზინა, რომელიც ქსოვთ ნებისმიერ ჟაკეტი, ჯემპრი, რასაც არ უნდა ქსოვდი, ყველაფერს მაჯები, ყველაფერს საყელო, ყველაფერს ჭირდება რეზინა. ჟაკეტის წინაც გვიმთლიანად ჩაყოლებაზე, იმიტომ რომ ყოველთვის რეზინას გარეშე ასე იგრიხება ნაქსოვი. ასე. ახლა მე მინდა გითხრათ ერთი რეზინა, რომელიც აუცილებელია გაჩვენოთ, აკეთსნით. ეს არის რეზინა ორმაგი. აი ეს არის ახლა უტერფო, ქართულად რო ვთქვა, ხესრულად ბაჭიჭები და არ ვიცი ქართულად სხვანაირად როგორ ვთქვა, ახლა გამაშები, არ ვიცი ქართულად, თორე ისე წარწი მგონი არ. აი ეს, ნუ ბავშვისთვის ამოქსოვილი რეიტუზზე ჩასაცმელად, ხო? მაგრამ ეს რომ მოქსოვე ახლა და ჩავაცვი ბავშვს, თუ ვინც ჩაიცვა,
ეს ქვემოთ ეწება და იჩაჩება, ჩამოდის ქვემოთ. რომ არ ჩამოვიდეს, როგორ უნდა დავამაგრო? ამიტომ მოვხსო მე ორ მაგ რეზინას, ორ მაგს. და აი შიგნით უკვე რეზინი აქვს, აგი გაყრილი შეხედეთ. აი. მაგრამ ნაქსოვი, აი როგორი ორ მაგია, არც შიგიდან არ ჩანს არაფერი, არც დაკერება უნდა, როგორც ბავშვის რეიტუზები როა და რო გაუყრი შიგნით ხო რეზინას, რო დაიჭიროს წელში. აი ასე უნდა მოგსოვოთ ეს. ზოგი ქსოვს ასე პირდაპირ და მერე გადაკეცავს და მერე აქ შეკერავს. აი ასე. ჩაკერავს, ასე მთლიანად შემოკერავს და მერე იმას გამოდის ასე ხო შიგნიდან რომ გაუყარე რეზინა. შეგიძლიათ მოგსოვის დროს აი ეს ისე ამოგსოვოთ და აი აქ მერე დაამთავრებთ პირს, გადაუყრით პირს, გადაყრაქვია რომ მორჩები მთლიანად და დაამთავრებთ თულებს. და მერე გაუყრი რეზინას, არ უნდა არც ის არც. აი ამას აგიხსნით ახლა ეს როგორ ხდება. როგორ იქცევა? ეს ასე დავდოთ. აი ახლა მე რაღაც დავიწყებ და მოვქსო პატარა ნაწილს, რომ გასაგები იყოს თქვენთვის, როგორ გავაკეთოთ. Ну, чёулеприв резинас авиღებ და იმის მიხედვით, აი. ეს ყოველთვის იქსოვება, აი ასეთი რეზინა ყოველთვის იქსოვება, უნდა იყოს აუცილებლად ერთი წაღმა, ერთი უკუღმა, რომ უფრო არ დაიჭიმოს და კარგად გამოვიდეს. Ну, ორიც შეიძლება, არის შეიძლება, შეიძლება გამოვიდეს, მოიქსოვოს ორი წაღმა, ორი კუღმა. არის ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში უფრო პრაქტიკულია და უკეთესია ერთი-ერთი დააყენოთ. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა. აი ახლა. ახლა მე ბევრი დრო არ მაქვს, რომ დავუშვათ მოვქსოვო და ძალიან. მაშინ ერთი საკითხი უნდა ჩავწერო მარტო და მთელი ვიდეო იმითი დავამთავრო და დავაკავო, ამიტომ მინდა რომ მოვასწრო სხვადასხვა რამდენიმე ინფორმაცია იმ ერთ ვიდეოში, ამიტომ პირდაპირ აი შეხედეთ, ვიწყებ მე რეზინათ, იმიტომ რომ ეხლა ეს იქსოვება სად მიხვდით ხო? მე მოვქსოვი აი მთელი წინდა თუ რაც მოვქსოვე, მაღალყელიან წინდებსაც ეს აუცილებლად ეს რეზინა ჭირდება. რო ჩაიცვამს ახლა ბავშვია დიდია ვინც არის ხო, მაღალყელიან წინდებს. რო ჩაიცვამს, რომ ეს არ ჩამოიჩაჩოს, აქ აუცილებლად ჭირდება, რომ დამაგრდეს, ხო? და აი ახლა ეს მე მოვქსოვე მთლიანად ეს. გულისხმობა აქ, რომ ახლა ეს მოქსოვილია და მჭირდება აი ამ რეზინის შემოქსოვა. ან ბავშვის რეიტუზი მოვქსოვე და წელში უნდა მოვაქსოვო აი ასეთი რეზინა. ჩათვალეთ, რომ ახლა მე ამას ვაკეთებ, რომ მოქსოვილი მაქვს და ახლა ეს რეზინა უნდა მოვაქსოვო. იმ ნაქსოვს დავაყენებ მე რეზინად. ხო, წაღმა იქსოვება ირგული, ხო, ახლა მე აქეთ-იქეთ პატარა ის ავიღე მონაკვეთი და ამას გაჩვენებ. მე როკო მიხდებით თქვენ. როცა დაგჭირდებათ, მთავარია პრაქტიკა იცოდეთ. აი მოქსოვილი მაქვს ახლა მე რაღაც მთლიანად და დამჭირდა ის ორმაგი რეზინა. შეხედეთ ახლა და აკვირდეთ კარგად. უკუღმა თვალს გადავეტან, ამძაფს შიგით მოვაყოლებ აი აქ. წაღმა თვალს მოვქსოვ. უკუღმა თვალს არ მოვქსოვ, გადავიტან ძაფს აი შიგით დავტოვე. წაღმა თვალს მოვქსოვ. აი ეს გარეთ არ დაგრჩით, თორე არ გამოვა მაშინ ორმაგი რეზინა.
ეს ყოველთვის აი შიგით უნდა მოაყოლოთ, რომ ერთ თვალსაც არ გსოვთ, ეს ძაფი შიგნით უნდა მოყვეს. თუ აქეთა თვალს არ გსოვ, იქით უნდა მოაყოლო. როცა ირგვლივ გსოვ, ერთი გადავლა აქეთა თვალს არ გსოვ, ერთი გადავლა ერთი რიადი იქითა თვალს არ გსოვ. ეხლა ასე გახსნილად გსოვ მე, ხო? გავლა გამოვლით, ასე ვთქვათ. აი შიგით მოაქციეთ ყოველთვის უკუღმა თვალის შიგნით. წაღმას ამოვიყვან ჩვეულებრივად გსოვ. უკუღმა თვალის შიგნით მოვაქცევ ამ ძაფს, რითიც გსოვ. ამას გსოვ თავში და ბოლოში, თავისთავად გსოვ, ხო? ეს პირველი და ბოლო არსად არ ითვლება, ვიც გსოვება. შემოვტრიალდი მე. თუ იქით წაღმა თვალს გსოვდი და უკუღმას არა, რო შემოვტრიალდი მეორე მხარეს. ეხლა ეს ხო წაღმა იყო, მე რო გსოვდი. ეხლა აქეთ უკუღმა. აქედან მე ამ უკუღმას დავტოვებ, აი გადმოვიყვა. სამაგიეროდ წაღმა თვალს მოვგსოვ. ზეღან იქიდან გსოვდი წაღმას, ეხლა აქედან გსოვ წაღმას. ამიტომ იცვლება, ხო? თვლები ეს სულ ხო აქ არ დარჩება, ორივე უნდა გსოვო. ერთ გამოვლაზე ერთ თვალს გსოვ, მეორეზე მე. ეხლა ეს უკუღმა, რომელიც იქით მოგსოვე წაღმა. ყოველთვის ძაფი შიგნით დატოვეთ, უკუღმას შიგნით. წაღმა თვალს გსოვ. წეღა რო უკუღმა გადავიტანე და არ მოგსოვ, ეს ის არის, ხო? მგონი გასაგება დავსმი და მიხვდებით. აი ძაფს ვტოვებთ შიგნით. აი რას გულისხმობ შიგნით? თუ დააკვირდებით, ეს თვალი აქეთ რო იქსოვება, ეს უკუღმა თვალი იქით ამოდის, აი ძაფი ნამდვილად შიგით რჩება, ხო? ამიტომ გარეთ არ დაგრჩეთ, არ გამოვა ორმაგი რეზინა. აი როცა გსოვთ და უშათ ამ წინდას, ეს ხო ირგვლივ უნდა მოგსოვო. თუ ერთ შემოვლაზე გსოვ წაღმას, ერთ შემოვლაზე გსოვ უკუღმას. თუ ვერ გაიგოთ ეს, ვერ გაარკვიოთ, ხო? აი ახლა რო გახსნილად გსოვ მე, მაშინ ასე მოგსოვეთ, გახსნილად მოგსოვეთ და ამოკერეთ მერე ის გვერდში ის რეზინა, ეგაც შეგიძლიათ. ყველაფერს აქვს გამოსავალი, არაფერი არ აქვს უშველი. აი შეხედეთ ეხლა, პირველი და ბოლო თვალი იქსოვება, არ ითვლება არსად. ეხლა შემოვტრიალდით ის წაღმა, მე რომ გსოვდი, ეხლა უკუღმა აქეთ დავტოვებ მე ამ უკუღმას და მარტო წაღმას გსოვ. უკუღმას ვტოვებ და შიგნიდან ვტოვებ ძაფს, წაღმას გსოვ. როცა აი ასე გახსნილად იქსოვება ეს ორმაგი, მარტო წაღმა თვალი იქსოვება, მარტო წაღმა, ნებისმიერ შემოვლაზე. იმიტომ რომ შემოვბრუნდები აქედანაც წაღმა, ის უკუღმა, შემოვბრუნდები აქედანაც წაღმა, ის უკუღმა და მე მგონი მიხვდით ამის უჩინ მაჩინობას. უკუღმა თვალს ვტოვებთ და ძაფი შიგნიდან აუცილებლად წაღმა თვალს გსოვთ. აი წაღმა თვალს გსოვთ. ეს ბოლო თვალია და არ თვალსა. ახლა აი უკუღმა თვალს არ გსოვთ ძაფი შიგნიდან აუცილებლად წაღმა თვალს გსოვ, უკუღმას არა. ცოტა ვიჩქაროთ, დააბრუნეთ და უყურეთ, თუ ვერ გაერკვეთ, ცოტა სწორად. აი ასე სადამდე შეიძლება მოგსოვთ. Ну да, ушат, ეს უკვე საკმარისია. თქვენ იმდენი გჭირდებათ, ეს ბევრი არა. იმდენი რომ მხოლოდ და რავსი სპრტყის რეზინა ახლა. ამ სპრტყაც არ რეზინა. ზოგჯერ გინდა რომ რაღაცა დიდი რეზინა გქონდეს, ხო? და ბრტყა ლამაზად ყლა და ასე რაღაცნაირად გააკეთო, მაშინ დიდს მოგცოვ. ზუსტად იმ ხელას მოგცოვ რეზინა, რომ კარგად რომ გაუყრი რეზინას, კარგად დაჭდეს, არ მოიკეცოს რეზინა. და არც ძალიან ფართი არ დაგჭირდება. დაგჭირდება იმ ხელა, რაც განსაზღვრული გაქვს და ჩაფიქრებული იმ თქვენი ნაქსოვისთვის, რომ გააკეთოთ. რამ ხელა რეზინაც გინდათ, რომ გაუყაროთ შემდეგ. როცა მერე დამთავრება. დამთავრება, ეს არ გვისწავლია. ეს პირველი თვალი გადმოვიტანეთ, ეს არის ქსოვება.
აი შეხედეთ, ვამთავრებ ახლა მე ამას, ხო? ამ თვლებს სხვა ასე ვერ დავტოვებთ, არა? აი ეს. ყველა თვალს შემდეგ აი ეს ამოგსოვთ, ამოგსოვთ და წინა თვალს გადმოიტანთ აქ. ამას ნიშნავს, ამას ქვია პირის გადაყრა, დამთავრება, პირის ყრა, რა ვიცი, ვინც როგორ ეძახს. ყოველ შემთხვევაში თვლები უნდა ისე დატოვო, ისე გააკეთო, რომ არ დაიშალოს შემდეგ. აი ეს არის დამთავრება. არის კიდე მეორენაირი. ახლა ამას რო ასე რო ვაკეთებთ, ხო, ასე. შეხედეთ. ახლა ეს თან იქსოვება, ერთი გადავლად, თითქმის იქსოვება და აი მოდის და ამთავრებ, ხო, აი ასე. არსებობს აი კიდე შემდეგნაირი. მოდი ერთიც აი ასე ამოვიყვანოთ, აი ეს. ჩვენ გავაკეთეთ ერთი სახეობის დამთავრება, ხო, ეს ერთი სახის. აი არსებობს კიდე ასეთი. თავიდან რო ხო გააქვთ იქ აი ეს ძაფი აუცილებლად თვალზე, ხო, აი ასე ნახოს. აი შეხედეთ. პირდაპირ თვალს კი არ მოეყვა. ორივე თვალს ერთად გამოიყო. დააკვირდით. ეხლა ეს ხომ აქვს მე აქ ეს თვალი. ამას აქ დავაბრუნებ. მეორე თვალს დავამატებ და ერთად ამოვიყვარ. და ასეც შეგიძლიათ ნაქსოვის დამთავრება. ამ შემთხვევაში ერთი რიადი არ ემატება, პირდაპირ გადადის. აი ამ შემთხვევაში პირველი ვარიანტი რო გავაკეთეთ, თითქმის ერთი რიადი ემატება და ამთავრებ ნაქსოვს. აი, დავაბრუნებთ ისევ ამ ჭხირზე, სადაც თვლებია. მეორე თვალს დავამატებთ და ერთად გამოვიყვანთ. წეღან თუ ამას უქსოვდით და აქეთ გადმოგვქონდა და ასე, ახლა პირიქით. ხო ამოვიყვანე ორი თვალი ერთად. უკან დავაბრუნებ ძაფიან თვალს, დავამატებ მეორე თვალსაც და ერთად გამოვიყვან. ასე გავალ ბოლომდე. აი ასე, შეხედეთ. ამას მე მოჭრით სადღაცას, ამას გამოიყვანთ და ჩაამაგრებთ კარგად. აი აქ გვაქვს ახლა ჩვენ ორი ვარიანტი: ნაქსოვის დამთავრების და თვლების გადაყრის. ახლა თქვენ შეგიძლიათ აიერჩიოთ თუნდა ეს, თუნდა ეს. ახლა მე რა მინდა გაჩვენოთ, ეს უკან და გადავშალო მე. აი რატო გამოვიდა ის, რაც მოგქსოვეთ ჩვენ იქ, რა გამოვიდა. ამას დაამთავრებ ასე, რასაც გქსოვ, იმ წინდას გქსოვ, რომ რეზინა გაუყარო, მაგალ წერყელიან წინდას გქსოვ, ბავშვის რეიტუს გქსოვ, რასაც არ უნდა გქსოვდე, გინდა რომ ასეთი რეზინა კონდეს და გაუყარო რეზინა. აი ასე დაამთავრებ, რომელიც გინდა აირჩევ იმ გადაყრის ვარიანტს. დაამთავრებ ჩვეულებრივა და გაუყრე ძაფს, მაგრამ რა გავაკეთეთ ის მინდა გაჩვენოთ. მე ამას ახლა გადავშლი. ასე. შეხედეთ. აი რას გქსოვდით ჩვენ. ახლა ამის ნაქსოვის აი ასე გადაკეცვა. შეხედეთ. ასე ამოქსოვა, გადაკეცვა, მე ჩაკერვა, რომ ეს რეზინის გასაყრელი ადგილი გააკეთო, აღარ გჭირდება. შენ მოქსოვე ეს ორივე მთლიანად ერთდროულად, ლამაზად, კოხტად, აგერ სუფთად. აი აქ ქვევიდან გააქვს ნაქსოვი, წინდა თუ რაც არ უნდა იყოს. და აი ჩვენ უკვე წეღან გადაუყარეთ თვლებიც, ხო, დავამთავრეთ და გავყრიდეთ რეზინას. უბრალოდ გაჩვენეთ აი რა იქსოვება იმ შემთხვევაში, რომ მარტო წაღმას გვსოვთ, არის თითო წაღმა, თითო უკუღმა, ჩვენ გვსოვთ მარტო წაღმას და ეს ძაფი ყოველთვის თვალში, უკუღმა თვალში შიგნიდან მოდის.